გამოშვებას უცხოეთ ის სიახლეებით განვაგრძობთ. Თუ ჩვენ ქრისტეს წინაშე წოდებს არ მოვინანიებთ, იმ ბავშვებს დავემსგავსებით, რომელთა მიერ აშენებული ქვიში სასახლეებს ხვიდან მოვარდნილი ტალღები ანგრევს. Ეს განცხადება რომის ახლად არჩეულმა პაპმა თავის პირველ მესაზე გააკეთა. 76 წლის პონტიფიკოსმა წმინდა პეტრეს მოედანზე შეკრებილ მრევლს სიქსტის კაპელადან მიმართა. ფრანცისკ პირველმა ჩვეულებას ამჯერად არ უღალატა და ვატიკანში სხვა კარდინალებთან ერთად ავტობუსით მივიდა. Rezidenciaში მისვლამდე პაპმა იმ საცხოვრებელი სახლის ქირაც გადაიხადა, რომელშიც პონტიფიკოსად არჩევამდე ცხოვრობდა. Მესაზე ის კარდინალებისაგან ერთგულების ფისფერზე მდგარი იღებდა.